არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 12 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. Რამდენიმე საათის დაგვიანებით შესრულდა იტალია თბილისის რეისი ალიტალიის კუთვნილ ლაინერს, რომელიც გამთენისას თბილისში უნდა დაშვებულიყო მიმართულების შეცვლა მოუწია და ერევანში დაჯდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ პრობლემა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ასაფრენ ბილიკზე შეიქმნა. Ამავე თვითმფრინავს ელოდნენ მგზავრები, რომლებიც რომის მიმართულებით უნდა გაფრენილიყვნენ, თუმცა რამდენიმე საათის განმავლობაში მათ აეროპორტში მოცდა მოუწიათ. მგზავრთა ნაწილი სურვილისამებრ თურქეთის კომპანიის ავიარეისით გაემგზავრება, ნაწილი კი საღამოსთვის დაგეგმილ მომდევნო რეისს დაელოდება. Ვინც გადაწყვიტა სხვა ავიაკომპანიით წასვლა, ჩვენ გავუშვით პარიზში, თურქიში, რა ქვია, სტამბულის გავლით და ესეთი სიტუაციაა. უბრალოდ ეს არის გამოწვეული ეკიპაჟი, ეგრევე ვერ შეძლებდა, ესე რა ქვია, დაფრენის შემდგომ გამგზავრებას რომში, ვინაიდან უბრალოდ ებულების თეთრ მაგათ ეკუთვნით დასვენება. ისევ და ისევ გზავრების უსაფრთხოების მიზნით. Სტუდენტებისა და პროფესორ მასწავლებელთა ერთი ნაწილი უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ეწინააღმდეგება. ისინი კანონპროექტის დამტკიცების პროცესის შეჩერებას ითხოვენ და ამოთხოვნით საპროტესტო აქციას მართავენ. აქციის მონაწილეები დილით ილიას უნივერსიტეტთან შეიკრიბნენ, ამის შემდეგ კი ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობასთან გადაინაცვლეს, სადაც ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება. გვანცა, კონკრეტულად რომელ პუნქტებთან დაკავშირებით აქვთ პრეტენზია აქციის მონაწილეებს? Სტუდენტების და პროფესორების ნაწილი უმაღლესი განათლების შესახებ კანონპროექტში შესატან ცვლილებებს აპროტესტებენ. აქციის ორგანიზატორების განცხადებით, ცვლილებებით, რომლის მიხედვითაც უნივერსიტეტის რექტორის თანამდებობაზე მხოლოდ ის პირი უნდა დაინიშნოს, რომელიც დოქტორის აკადემიურ ხარისხს ფლობს, ასევე ნორმა, რომლის მიხედვითაც რექტორის უფლებამოვალეობის შემსრულებელს პრემიერ-მინისტრი ნიშნავს, სახელმწიფო უნივერსიტეტის ავტონომიას მნიშვნელოვნად ზღუდავს. მათ სწორედ ამ ნორმების გასაპროტესტებლად დღეს ჭავჭავაძის გამზირზე აკადემიური სოლიდარობის ჯაჭვი შეკრეს. ჩვენი აზრით, ჩვენი საგზობლად ზღუდავს უნივერსიტეტის ავტონომიას და ჩვენი მოთხოვნაა, რომ ეს ცვლილებები შეჩერდეს და საერთოდ განათლების უმაღლესი განათლების შესახებ კანონზე მუშაობა იყოს სხვა ფორმატში, სადაც თვითონ დაინტერესებული მხარეები იქნება ჩართულები ძალიან ინტერესებული. კანონპროექტი, რომელიც ახლა განიხილება, არის სრულიად აშკარა შეტევა უნივერსიტეტების ავტონომიაზე. გამართლება არა აქვს და შესაბამისად, ჩემი აზრით, მას ჭირდება პროტესტი. ანა პროექტის კონკრეტულად ის ნორმა არ გვაკმაყოფილებს, რომელიც განსაზღვრავს იმას, რომ რექტორს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი და ასევე ძალიან სადავო არის ის საკითხებიც, რომელიც შეეხება ასისტენტ პროფესორების და პროფესორების დანიშვნის. ეს საფრთხე არ ემუქრება რომელიმე ერთ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, წრეს და არ არის პრობლემა მხოლოდ პროფესორ-მასწავლებლების. ეს არის ზოგადად საუნივერსიტეტო ცხოვრებისთვის და საუნივერსიტეტო სამყაროსთვის პრობლემა და ამაში როგორც სტუდენტები, ისე ლექტორები ერთიანად გაერთიანებული. Студентებისა და პროფესორ მასწავლებლების პროტესტ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი გამოეხმაურა. მისი განცხადებით ის მიესალმება ფაქტს, როდესაც სტუდენტები საკუთარ აზრს გამოხატავენ, თუმცა ამავდროულად მარგველაშვილი მათ კანონპროექტის სიღრმისეულად შესწავლისკენ მოუწოდებს. ნებისმიერ ადამიანს აქვს აზრის გამოხატვის თავისუფლება. მეტის, მისასალმებელია, როდესაც სტუდენტები გამოხატავენ აზრს და თავის აზრს ღიად აფიქსირებენ. სასურველი იქნებოდა უფრო სიღრმისეულად ჩაიხედოს ყველამ იმ ცვლილებებში, რომელიც ხორციელდება. თავისთავად კარგია აზრის გამოხატვა, ეს დემოკრატიის ნაწილია. ჭავჭავაძის გამზირიდან სტუდენტებმა და პროფესორ მასწავლებლების ერთმა ნაწილმა უკვე გადაინაცვლა განათლების სამინისტროსთან. მემაყურებელს შევახსენებ, რომ უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს დღეს პარლამენტში მეორე მოსმენით განიხილავენ. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე, სტუდენტების და პროფესორ მასწავლებელთა ერთი ნაწილი უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ეწინააღმდეგება და საპროტესტო აქციას მართავს. უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს დღეს პარლამენტში მეორე მოსმენით უყრიან კენჭს. დღესვე იგეგმება კენჭის ყრა კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე. პლენარულ სხდომაზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების ასარჩევად კენჭის ყრის მეორე ტური გაიმართება. დღესვე აირჩევენ მოსამართლეთა სადისციპლინო კოლეგიის წევრებს პირველ ტურში კანდიდატებმა საჭირო ხმების
რაოდენობა ვერ მიიღეს, რის გამოც კენჭისყრის პროცედურა დღეისათვის დაინიშნა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის 4 კანდიდატს მეორე ტურში უკვე არა 2/3 ქორომით, არამედ ხმათა უმრავლესობით აირჩევენ, თუმცა პარლამენტის მხრიდან შერჩეული ორი კანდიდატის არჩევა ხმათა 2/3-ით უნდა მოხდეს, რისთვისაც აუცილებელი გახდება ოპოზიციის ხმების მიღება. Мириан Горгодзе ისაუბრებს საკანონმდებლო ორგანოდან. Мириан, პირველი ტურის ჩატარებისას უმცირესობის წევრებმა სკდომათა დარბაზი დატოვეს. მიიღებენ თუ არა დღეს ისინი კენჭისყრაში მონაწილეობას? დღეს ჩვენთან საუბარში საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა გიორგი კანდელაკმა აღნიშნა, რომ თუ კი თქვა დამატებითი კონსულტაციები კვლავ არ გამართება, სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობა კენჭისყრის პროცედურაში მონაწილეობას კვლავ არ მიიღებს, როგორც პირველ ტურში, და ეს კი იმას ნიშნავს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 6 არამას მომართლე წევრიდან ორი წევრის თანამდებობა, ასე ვთქვათ, კვლავ ვაკანტური და ღია დარჩება. საქმე იმაშია, რომ მეორე ტურში 4 კანდიდატს უკვე არა 2/3 ქორომით, არამედ ხმათა უმრავლესობით აირჩევენ, თუმცა საქმე იმაშია, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში პარლამენტის მხრიდან შერჩეული ორი კანდიდატი აუცილებლად 2/3 ქორომით უნდა იყოს არჩეული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საჭიროა დეპუტატთა 100 ხმა და შესაბამისად უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრების ასარჩევად ნაციონალური მოძრაობის ხმებიც არის საჭირო. ასევე აღსანიშნავია, რომ პირველი ტურის შემდეგ, რომელიც 4 შაბათის პლენარულ სხდომაზე გამართა, მეორე ტურში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 6 ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად 12 კანდიდატურა აღჭერჩეული. ის 6 წევრი, რომელიც წინასწარ ყავდა შერჩეული ქართულ ოცნებას, საკუთარი კვოტით ასარჩევად აღმოჩნდა უბრალოდ პოლიტიკურად აფილირებული, ან რამდენიმე შემთხვევაში უბრალოდ პოლიტიკური აქტივისტი, რაც რა თქმა უნდა ვერანაირად ვერ პასუხობს იმ კრიტერიუმებს მიუკერძოებლებისა და პოლიტიკური აფილიაციის არ ქონისა, რაც დადგენილია ამ ადამიანებისთვის. აირჩევა 6 წევრი თუ არა, ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია ოპოზიციის პოზიციაზე. რა პოზიციას დაიკავებენ ისინი და დაუჭერენ თუ არა მხარს იმ კანდიდატურებს, რომლებსაც აქვთ შანსი მიიღონ 2/3 ხმების. დღევანდელ პლენარულ სხდომაზე ასევე კენჭი უნდა იყაროს უმაღლესი განათლების შესახებ კანონპროექტს. ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივა, რომელმაც გარკვეულად დაპირისპირება გამოიწვია ამ ბოლო პერიოდში საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობას შორის. უმცირესობა არ ეთანხმება წარმოდგენილ კანონპროექტს. ისინი არ ეთანხმებიან კანონპროექტში ჩანაწერს, რომლის მიხედვითაც პრემიერ-მინისტრს აქვს საშუალება, რომ დანიშნოს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების რექტორის ვალეობის შემსრულებელი. სხვათაშორის ამის გამო გარკვეული ასტაუთახმოება არის საპარლამენტო უმრავლესობაშიც და უმრავლესობიდან რამდენიმე წევრი კანონპროექტს არ უჭერს მხარს. დღეს პლენარულ სხდომაზე გამართება კანონპროექტის მეორე მოსმენა. დეპუტატები მუხლობრივად გაივლიან ამ კანონპროექტს და დეტალებს კიდევ ერთხელ შეაჯერებენ. საქართველოს პარლამენტმა არ უნდა დაუშვას ის, რომ უნივერსიტეტის პროფესორებს წაერთვათ უფლება აირჩიონ თავისი რექტორი თუ რექტორის მოვალეობის შემსრულებელი. ვფიქრობ, რომ უმრავლესობაშიც არიან ადამიანები, რომლებისთვისაც მიუღებელია დაბრუნება შევარდნაძის ეპოქაში და პრემოდერნულ საბჭოთა სისტემის მიხედვით, ასე ვთქვათ, ავაწყოთ ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების ბედი. მე არ მიმაჩნია სწორად, თუნდაც დროებით შეიზღუდოს უნივერსიტეტების სახელმწიფო მიერ დაფინანსებული უნივერსიტეტების ავტონომია. მე ვთვლი და გავიმეორებ, მირჩევნია უნივერსიტეტის საბჭომ აირჩიოს არასწორი ჩვენი წარმოდგენით ან ვინმე წარმოდგენით ლექტორი, ვიდრე ჩვენ დავნიშნოთ. ასევე აღსანიშნავია, რომ დღეს საქართველოს პარლამენტში მოვიდა საქართველოს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, რომელმაც დღევანდელ პლენარულ სხდომაზე დეპუტატებს 2012 წლის ბიუჯეტის პარამეტრები უნდა გააცნოს, თუ როგორ შესრულდა ბიუჯეტი, არის თუ არა რაიმე დარღვევები ამ მიმართულებით. ნოდარ ხადურის თქმით, 2012 წლის ბიუჯეტი მართალია ბუღალტრულად აბსოლუტურად სწორად შესრულდა, თუმცა მასში არის არამიზნობრივად გაწერილი თანხები. დღეს იქნება პლენარულ სხდომაზე 2012 წლის ბიუჯეტის ანგარიში წარდგენილი. მე ჩამოვედი იმისათვის, რათა პარლამენტის წევრებს მოახსენო ის მდგომარეობა, რაც იყო გასული წლის განმავლობაში. ბიუჯეტი ბუღალტრულად შესრულდა. თუმცა იყო ძალიან ბევრი ხარჯი, რომელიც გაიწია და შეიძლებოდა ის სხვა რამეს მოხმარებოდა და უფრო ეფექტიანად დახარჯულიყო ეს თანხა, რაც უფრო დიდ შედეგს მოუტანდა როგორც მოსახლეობის სოციალურ დონეს, ისე განსაკუთრებით ქვეყნის ეკონომიკას.
ამ საკითხების განხილვა დღევანდელი საგაზაფხულო სესიის პლენარულ ხდომაზე მოხდება. დღევანდელი ხდომა კი სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. დიდი მადლობა დღეს განსახილველი საკითხებით. ეს იყო მირიან გორგოძე პარლამენტიდან, სადაც განცხადებები გაეროში მიღებულ რეზოლუციაზეც გაკეთდა, გაერომ იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლთა სტატუსის შესახებ რეზოლუცია მიიღო. პოლიტიკოსების შეფასებით კენჭისყრა მცხადყო, რომ საქართველოსადმი მხარდამჭერი ქვეყნების რიცხვი იზრდება. რას აცხადებენ დეპუტატები, ამას უფრო დეტალურად თამთა ჯანაძე გვეტყვის. თამთა, გისმენთ. ქართული დიპლომატიის წარმატება, ასე აფასებენ დეპუტატები იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლთა სტატუსის შესახებ გაეროს მიერ მიღებულ რეზოლუციას. როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არაღიარების პოლიტიკა გრძელდება და გაეროში ყოველწლიურად მხარდამჭერი ქვეყნების რიცხვის ზრდა საქართველოსთვის აუცილებლად მოიტანს დადებით შედეგებს. ნაციონალურ მოძრაობას ჩამოეყალიბებდა წლის აგვისტო-სექტემბერში. ჩვენ შარშან 60 ხმობდა წელს 2 ხმით მეტი, 62 ხმა. 16 იყო წინამდე, კიდე 84 ხმა შეიკავა თავის არმეშლება, ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ანალოგიურად ამ არაღიარების პოლიტიკაზე საუბარი, ანალოგიურად უნდა გავაგრძელოთ იძულებით ადგილმოცულ პირთა დაბრუნებაზე და არამხოლოდ დაბრუნებაზე, მათი საკუთრების უფლების დაცვაზე, რაც არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი იმ დოკუმენტის. ეს რეზოლუცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი პოზიციების საერთაშორისო სამართლებრივი ლეგიტიმაციისთვის და ჩვენი დევნილების დაბრუნების უფლების კიდევ ერთხელ ხაზგასასმელად. კიდევ ერთხელ აჩვენებს ეს რეზოლუცია, რომ რუსეთს არ აქვს არანაირი ლეგიტიმაცია და აჩვენებს იმას, რომ აი ეს არის ის გზა, რითიც ჩვენ უნდა ვიაროთ და არა რაღაც გაუგებარი მამებლური ნაბიჯებით რუსეთის მიმართ. შეგახსენებთ, რომ ნიუ-იორკში გამართულ 67 სესიაზე 62 მხარდამჭერი ქვეყანა დაფიქსირდა, მათ შორის ეს ორი ქვეყნით მეტი იყო გასულ წელთან შედარებით. რაც შეეხება მოწინააღმდეგეებს, დაფიქსირდა 16 მოწინააღმდეგე ქვეყანა, მათ შორის არიან სომხეთი და ასევე რუსეთი. რაც შეეხება აზერბაიჯანის პოზიციას, როგორც მოგვიანებით გაერკვა, ტექნიკური ხარვეზის გამო, ელექტრონული ღილაკის გაუმართავობის გამო აზერბაიჯანის წარმომადგენელმა საკუთარი მხარდაჭერა ვერ დააფიქსირა, ასე რომ საქართველოს გაეროს რეზოლუციასთან მიმართებაში 63 მხარდაჭერი მჭერი ქვეყანა ყავს. დეპუტატების შეფასებებით ეს იყო თამთა ჯანაძე და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლთა სტატუსის შესახებ გაეროს რეზოლუციას მხარი 62 ქვეყანამ დაუჭირა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადების ტექნიკური ხარვეზის გამო ელექტრონული ღილაკის გაუმართავობის მიზეზით საკუთარი მხარდაჭერა ვერ გამოხატა აზერბაიჯანმა, თუმცა მას შემდეგ, რაც ოფიციალურად დადასტურდება აზერბაიჯანის მხარდაჭერა, აღნიშნულ რეზოლუციას უკვე 63 მხარდამჭერი ეყოლება. რაც შეეხება მოწინააღმდეგეებს, რეზოლუციას მხარი 16 ქვეყანამ არ დაუჭირა, 84 წევრმა კი პოზიციის დაფიქსირებისგან თავი შეიკავა. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ის ფაქტი, რომ მხარდამჭერების ზრდის ტენდენცია გრძელდება, არის დადებითი და ქვეყნისათვის სასიკეთო პროცესი. საგარეო საქმეთა მინისტრმა მადლობა გადაუხადა ყველა მხარდამჭერ ქვეყანას და იმედი გამოთქვა, რომ ეს პროცესი შედეგს გამოიღებს და მხარდამჭერების რაოდენობა კიდევ გაიზრდება. მინდა ყველას მიულოცო, დღეს გაეროში, ნიუ-იორკში საქართველოს რეზოლუციას ყავდა 62 მხარდამჭერი ქვეყანა. პრინციპში იყო 63, რადგან აზერბაიჯანის ელექტრონული ღილაკი არ მუშაობდა და მას არ მიეცა საშუალება, რომ თავისი ხმა დაეფიქსირებინა, მაგრამ აზერბაიჯანის წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება და სთხოვა გენერალურ ასამბლეას, რომ მისი ხმაც ჩაითვალოს. ანუ ამ რეზოლუციას 63 მხარდამჭერი ქვეყანა ყავს. 16 იყო წინააღმდეგი, 84 ქვეყანამ შეიკავა თავი. დასაგურველია, პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ყველა იმ ქვეყანას, რომელმაც გაიზიარა ჩვენი სათკივარი და ამ რეზოლუციას მხარი დაუჭირა. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს წარმომადგენლობას ნიუ-იორკში, რომელმაც ძალიან დიდი მუშაობა გასწია იმისათვის, რომ რეზოლუცია ყოფილიყო წარმატებული იმ პირობებში, როდესაც ჩვენ არ გვყავს იქ მუდმივი წარმომადგენელი. ტერორისტული აქტის მომზადების მცდელობისთვის დაკავებული მიკაელ კადიევი და რიზვან ომაროვი ამწუთებში ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფებიან. დღეს მათ სავარაუდოდ ბრალს წაუყენებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კადიევი და ომაროვი ტერაქტის მოწყობას გეგმავდნენ. ისინი თბილისში გუშინ გამთენიისას დააკავეს. ბელა ზაქაიძე ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბელა, თუ არის ცნობილი, რომელი მუხლებით მოხდება ბრალის წაყენება?
Tia Khobarovi da Kadievi savaraudot egret tsodebuli modulis shenobis droebiti motavsebis izolatorshi imqopebian chven egret tsodebul modulis shenobastan dilidan vimqopebit tumtsa am dromde mati advokatebi ar gamochenilan rogorc chventvis tsnobilia mat sakhazino tsesit advokatebi itsavden tumtsa advokatebtan dakavshirebit tsulebebi moxta da am droisatvis utsnobia tu vin itsavs mat interes rats shekheba bralis tsaqenebas rogorc mtavar prokuraturashi ganatskhades Brali საყენების ვადა გამოძიებას ხვალ დილამდე აქვს და სავარაუდოდ დღეს მოხდება მათ მიმართ ბრალის წაყენება. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია კონკრეტულად რა მუხლებით წაეყენებათ დაკავებულებს ბრალი, თუმცა როგორც გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, ისინი ბრალდებულები არიან ტერორისტული აქტის მომზადების მცდელობაში და სავარაუდოდ სწორედ ამ კვალიფიკაციით მოხდება მათ მიმართ ბრალის წაყენება. ბრალის წაყენების 48 საათიანი ვადა, როგორც მე უკვე გითხარით, პროკურატურას ხვალ დილამდე აქვს და სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ ბრალს. ბრალის წაყენების შემდეგ მათი საქმე შუამდგომლობა პროკურატურის გადაეცემა თბილისის საქალაქო სასამართლოს, რომელიც 24 საათის განმავლობაში პროკურატურის შუამდგომლობაზე იმშელებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ კადიევი და ომაროვი შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიტერორისტულმა ცენტრმა ტერორისტული აქტის მომზადების მცდელობისთვის გუშინ გამთენიისას დააკავა. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი დაკავებული პრეზიდენტის ფრინავის სახლში ცხოვრობდა. Დიდი მადლობა, ეს იყო ბელა ზაქაიძე. შესაძლო ტერაქტების პრეზიდენტის სახელთან ნებისმიერი ფორმით დაკავშირებას პროვოკაციას უწოდებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი. ანდრო ბარნოვის განცხადებით, კომპანია თუშეთი, რომელზეც იყო საუბარი, დამოუკიდებელი კომპანია და ის დაქირავებულია სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიერ. ჩვენ ძალიან დიდი ეჭვი გვაქვს, რომ ეს აჟიოტაჟი და ფორმულირებები, რომელიც კეთდება, ხდება იმიტომ, რომ გადაიფაროს კლიპების წარმომავლობის საკითხები, რომელიც ჩვენ გვაქვს ეჭვი, უკავშირდება სწორედ ხელისუფლებასთან დაკავშირებულ პირებს. აცხადებს ანდრო ბარნოვი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოძიების შედეგების დროულად გამოქვეყნებას მოითხოვს. პრეზიდენტს ხალხია პირადად არც იცნობს არავის. ის შეიძლება იყოს ერთხელ ერთი, მეორედ მეორე. თავისთავად ეს ფორმულირება, რომელსაც იძლევა შინაგან საქმეთა სამინისტრო, უკვე არის პროვოკაციული. ცხადია, მე არ შემაქ ეჭვი იმაში, რომ მათ აზროვნება უჭირთ. რაშიც ვარ დარწმუნებული, ეს არის ის, რომ ეს არის გამიზნული პროვოკაციული ფორმულირება იმისათვის, რომ პრეზიდენტის სახელი რამენაირად დააკავშირონ აი ამ საშინელ ფაქტებს. ქონდა თუ არა კავშირი პრეზიდენტის მფრინავს ტერაქტის მოწყობის მცდელობისთვის დაკავებულ პირებთან? ინფორმაციას დეპუტატები ეხმაურებიან. საპარლამენტო უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ეს არის პროვოკაცია, რომელსაც არანაირი საფუძველი არ გააჩნია. უმრავლესობა კი გამოძიების დასრულებას ელოდება. ირაკლი აკობია უფრო დეტალურად გაგვაცნობს დეპუტატების განცხადებებს. ირაკლი, გისმენთ. ტერორისტში ეჭვიტანილი პირები პრეზიდენტის ფრინავის სახლში ცხოვრობენ. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ვრცელდება. ანტიტერორისტულმა სამსახურმა ორი უცხოეთის მოქალაქე მათ სახლში დიდი რაოდენობით ასაფეთქებელი ნივთიერებების აღმოჩენის შედეგად დააკავა. სწორედ ამის შემდეგ ვრცელდება ინფორმაცია ტერორისტებსა და პრეზიდენტის ფრინავს შორის კავშირის. აღნიშნულ ინფორმაციას უსაფუძვლოს უწოდებენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ამის შესახებ დღეს კომენტარები კეთდებოდა პარლამენტშიც. საპარლამენტო უმრავლესობის წევრ ზურა ბაბაშიძის განცხადებით მნიშვნელოვანი გამოძიების მიმდინარეობას და მსვლელობას დაველოდოთ. რაც შეეხება უმცირესობას, ისინი ინფორმაციას პროვოკაციულს უწოდებენ. ტერორისტში ბრალდებული პირების დაკავების დაკავშირება პრეზიდენტის მფრინავთან და მიმართებაში, მე ვფიქრობ, რომ პროვოკაციული განცხადება არის. სერიოზული ეჭვები არსებობდა, ლოგიკური ეჭვები არსებობდა იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ხელისუფლების წარმომადგენელი თანამდებობებს უკავშირდებოდნენ ამ ვიდეოფირების გავრცელებას. ამიტომ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მოუწოდებ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ საქმე ობიექტურად წარმართოს. რა პროვოკაციაზეა საერთოდ საუბარი, ჯობის გაუგება არის. Вот это фактия. Это фактия да адастурда გამოძიებით. Это данаჩენი შემდგომ თუ გამოძიება და ადასტურებს იმას, რომ მათ შორის იყო რაიმე კავშირი დანაშაულებრივი, ეგ სხვა არის, მაგრამ ის ფაქტი, რომ ეს ესია, მე მგონი ამაში აღმაშფოთებელი და რაღაცა ისტერიული საუბარი პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მხრიდან ცოტა გაუგებარი. გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ორი უცხოეთის მოქალაქე ტერორისტული აქტის ჩადენის მცდელობის მიზნით იქნა აყვანილი.
მადლობა ირაკლი დეპუტატების განცხადებები ირაკლი აკობიამ გაგვაცნო. ხუთი პირი ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდების დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის და აჭარის მთავარი სამართლოს თანამშრომლებმა. სამართალდამცველებმა ხუთივე მათგანი ბათუმში ერთდროულად აიყვანეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები ეგრეთ წოდებული ქურდული წილების მისაღებად აჭარაში ბიზნესმენებზე ზეწოლას ახდენდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ყველა მათგანი წარსულში სხვადასხვა მძიმე დანაშაულისათვის მრავალჯერ არის ნასამართლები. გამოძიება ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე მიმდინარეობს. Ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდებით ერთდროულად წარსულში სხვადასხვა მძიმე კატეგორიის დანაშაულისთვის მრავალჯერ ნასამართლები ხუთი პირი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები ეგრეთ წოდებული ქურდული წილების მისაღებად აჭარაში ბიზნესმენებზე ახორციელებდნენ ზეწოლას. ბაჩო ახალაიას ადვოკატები მთავარ პროკურორთან არჩილ ყბილაშვილთან შეხვედრას ითხოვენ. ბრალდებულის ინტერესების დამცველებს აინტერესებთ, რა რეაგირება მოყვა პროკურატურის მხრიდან სასამართლოს მიერ რამდენიმე დღეს წინ გავრცელებულ განცხადებას. განცხადების მიხედვით, ბაჩო ახალაიას საქმეზე ერთ-ერთი მოსამართლის თანაშემწეს პროკურატურიდან დაუკავშირდნენ და მოითხოვეს ინფორმაცია, რამდენად ართმევდა თავს პროკურორი დაკისრებულ მოვალეობას. ადვოკატები ამ ფაქტს სასამართლოზე ზეწოლად და ჩარევის მცდელობად აფასებენ და ითხოვენ ინფორმაციას იმის თაობაზე, მიმდინარეობს თუ არა გამოძიება აღნიშნულ ფაქტზე. ადვოკატებმა ეს განცხადება სასამართლოს ხდომის დაწყებამდე გააკეთეს. სასამართლოს ხდომაზე დღეს ბაჩო ახალაიას თავდაცვის და შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდს განიხილავენ. განცხადებით მიმართ მთავარ პროკურორს, ვითხოვ შეხვედრას იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება მიმდინარე წლის 6 ივნის სასამართლოს მიერ გაკეთებული განცხადება, სადაც ისინი მიუთითებენ პროკურატურიდან რეკავენ და უხეშეთერღვევიან მათ საქმიანობაში და ჩვენ გვაინტერესებს ამით თუ დაინტერესდა მთავარი პროკურორი და თუ დაადგინეს ეს პროკურორი, ვინც განახორციელა დარეკვან. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან უხეშეთერღვევა ბრალდებულის უფლებები და პროკურატურა არ მოხდა სწორედ ამ უფლებებს და უხეშეთერღვევა სასამართლოს ნორმალურ საქმიანობაში. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი არჩილ ცაბუტაშვილი უკრაინის დედაქალაქში შეხვედრებს მართავენ. ისინი მონაწილეობას მიიღებენ საერთაშორისო ბიზნეს კონფერენციაში უკრაინა და პარტნიორები, რომლის მიზანი ურთიერთ თანამშრომლობის საფუძველზე გლობალური ეკონომიკური კრიზისის უარყოფითი ზეგავლენის დაძლევა. კონფერენციას უკრაინის პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები, უკრაინის პარტნიორი ქვეყნების მინისტრები და დიპლომატები დაესწრებიან. საერთაშორისო კონფერენცია სახელწოდებით უკრაინა და პარტნიორები, რომლის ერთ-ერთი პანელი ეხება ინფრასტრუქტურაში ინვესტირების საკითხებს, იქნება საუბარი იმ ფინანსურ წყაროებზე, საზრდლობებზე, რაც მსოფლიოში აპრობირებულია ინფრასტრუქტურაში ინვესტირების თვალსაზრისით. გარდა ამისა, ცალკე მექნება შეხვედრა კოლეგა მინისტრთან, რომელთანაც ვისაუბრებთ ურთიერთთანამშრომლობის საკითხებზე. მათ შორის ჩემთვის მნიშვნელოვანია ის გამოცდილება, რაც არის დაგროვებული უკრაინაში ინფრასტრუქტურული პროექტების მართვასთან და კავშირებით, იმიტომ რომ უკრაინას აქ გარემოს დაცვის სამინისტროს ორგანიზებით დასუფთავების აქცია გამართა მდინარე მტკვარზე. დასუფთავებაში მონაწილეობა პრობაციონერებმა და სამინისტროს წარმომადგენლებმა მიიღეს. აქცია იმ კამპანიის ფარგლებში მიმდინარეობს, რომელსაც სამინისტრო მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებს. თათა თორდინავა ჩაგორთება ახლა პირდაპირ ეთერში. თათა, რა ღონისძიებებს გეგმავს კიდევ სამინისტრო კამპანიის ფარგლებში? მშვიდობის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე პრობაციონერებმა მდინარე მტკვარი დაასუფთავეს. დასუფთავების აქცია პრობაციის ეროვნული სააგენტოსა და გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ერთობლივი პროექტია. დღევანდელ დასუფთავების აქციაში მონაწილეობა მიიღეს როგორც სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების, ასევე გარემოსა და ბუნებრივი რესურსების მინისტრების მოადგილეებმა სამინისტროს ინიციატივით ივნისი მწვანე თვედ გამოცხადა და დასუფთავების აქციის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. გარემოზე ზრუნვა თითოეულ ჩვენგანის ვალია და პრობაციონერები ჩაერთნენ პოლიციებაში გარემოს დაცვის კამპანიის ფარგლებში და დაასუფთავებენ დღეს მტკვარს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად გვაქვს გავსი აქტივობები, რაც შეეხება დასუფთავებას და გარემოზე ზრუნვას, და ეს პრობაციონერების რესოციალიზაციას უწყობს ხელს. სასიამოვნოა, როცა გარემოზე ზრუნავს საერთოდ ნებისმიერი ადამიანის ვალია მგონი. ამ სისუფთავე პირველ რიგში ყველას უნდა უყვარდეს და
მოხარული ვარო ესეთ აქციაში ვიყავ მონაწილეობა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს მონაწილეობა მიიღონ 16 ივნის დაგეგმილ დასუფთავების აქციაში, რომელიც საქართველოს მასშტაბით გამართება. ჩვენ ინფორმაციით მასში მონაწილეობას მიიღებენ როგორც სახელმწიფო სტრუქტურები, ასევე საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციები, სტუდენტები, მედიის წარმომადგენლები. სამინისტროს ინფორმაციით დასუფთავების აქციაში 10000-ზე მეტი მოხალისე მიიღებს მონაწილეობას. მადლობა, ეს იყო თათა თორდინავა. სტეფანწმინდაში შიდაგზების და ცენტრალური წყალსადენების სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დაკვეთით სამუშაოებს სამშენებლო კომპანია პიქსელ ჯგუფი აწარმოებს. სოფლების სიონის და გარბნის მოსახლეობას რამდენიმე წლის განმავლობაში სასმელი წყალი შეზღუდვით მიეწოდებოდა. მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთა განცხადებით, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების შემდეგ სოფლებში ეს პრობლემა აღარ იქნება და სასმელი წყლის მიწოდება სრულყოფილად იქნება შესაძლებელი. სარეკონსტრუქციო სამუშაოები ივნისის ბოლოს დასრულდება. რესტავრაცია ჩაუტარდება ასევე ალექსანდრე ყაზბეგის ძეგლს, რომელიც ცენტრალურ მოედანზე მდებარეობს. თბილისის ქუჩაზე მიმდინარეობს ქუჩის რეაბილიტაცია. გამოცვალეთ კომუნიკაციები, აკეთა სანიაღურე, ქუჩის მოეწყო სანიაღურე და ეხლა კეთდება ქვაფენილი. ყაზბეგის მუნიციპალიტეტმა აქტიურად დაიწყო პროექტების განხორციელება. აღსანიშნავია სოფელი სიონისა და სოფელი გარბნის წყალსადენის რეაბილიტაცია, რომელიც სიძველის გამო მწყობრიდან იყო გამოსული და ამიტომ მოსახლეობას არ მიეწოდებოდა სასმელი წყალი. ამჟამად დაზიანებული ლითონის მილები იცვლება პოლიეთილენის 100 მმ-იანი მილსადენით. აღსანიშნავია ასევე დაბა სტეფანწმინდაში სოფლიში დაგზების რეაბილიტაცია, ასევე ცენტრალურ მოედანზე არსებული ალექსანდრე ყაზბეგის ძეგლის რეკონსტრუქცია. რაც შეეხება ჩვენ სამომავლო გეგმებს, იგეგმება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, რომელზედაც გამოყოფილი არის დაახლოებით 1 000 000 ნახევარი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში ზუსტად პირველ საათზე დაბრუნდების დროებით.